ჩილეში ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 15 წლის მოზარდის სანდრო სარდარიანის დაჭავებას სახალხო დამცველის აპარატი გამოეხმაურა. არასრულწლოვანის მამას მათ პარტნიორი არასამთავრობო ორგანიზაციის ადვოკატის მომსახურება შესთავაზეს. სანდრო სარდარიანი მეთვრამეტე სამკურნალო დაწესებულებაში სრულწლოვან პატიმრებთან ერთად არის განთავსებული. მოზარდი კოსტავას ქუჩაზე მდებარე ნიკორას მაღაზიაში ლუდის ქურდობისთვის დაარტყავეს. როცერიძის სახელობის ფსიქონევროლოგიური დისპანსერი საითიმო დასკვნაში წერია, რომ ბავშვი გონებრივად ჩამორჩენილია. მოზარდმა არ იცის წერა, კითხვა და არ არის ადეკვატური. მისი ოჯახი კი სიღარიბის ზღვარზეა. ადმინისტრაციამ შემოგვთავაზა ის, რომ ამ ბავშვს თავისი განათლების მდგომარეობიდან გამომდინარე მარტო ვერ ათავსებენ. ჩვენ ეს მივიჩნიეთ აბსოლუტურად დაუშვებლად. სახალხო დამცველმა რეკომენდაციით მიმართა საჯავახურების მინისტრს, რომ ბავშვი განთავსდეს იმ პირობებში, რომლებიც იქნება ადეკვატური მისი მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის და მისი ასაკის. ამ წუთებში თბილისი მარიოთში რიჩარდ ურბინი ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს ხვდება საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება და პარტიებისთვის თანაბარი პირობების შექმნა იყო ამერიკელი სენატორის და არასამთავრობო ორგანიზაციების შეხვედრის მთავარი თემა. რიჩარდ ურბინი NDI-ის სამართლიანი არჩევნების საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლებს შეხვდა. ყურადღება გამახვილდა ასევე სამაუწყებლო სიგნალის სავალდებულო ტრანზიტის დაშვების შესახებ, რომელიც საკაბელო კომპანიებისთვის ყველა სიხშირეში ჩართვას ითვალისწინებს. ამერიკელი სენატორი საქართველოში ორდღიანი ვიზიტით იმყოფება. ჩვენი მხრიდან ყურადღება გამახვილდა ეგრეთ წოდებული სავალდებულო ტრანზიტის თემაზე, როგორც აღნიშნეთ, ანუ რაც ნიშნავს ის, რომ საკაბელო მაუწყებლებს ვალდებულება უნდა ჰქონდეთ, რომ სხვადასხვა ტელეკომპანიების სიგნალები სავალდებულოდ გადასცენ, ვინაიდან ეს არის თანაბარი საარჩევნო გარემოს უზრუნველყოფისთვის და სრული ინფორმაციის მიღებისთვის მოსახლეობის და ამორჩევლებისთვის, სწორედ ამაზე გაკეთდა აქცენტები. მას აინტერესებდა პოლიტიკური პარტიების, თქვათ, დაფინანსების საკითხი და ასევე მათი მდგომარეობა და რეალური გავლენა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში და რას ფიქრობთ სხვადასხვა დემოკრატიული ინსტიტუტის მდგომარეობაზე საქართველოში. ქართულ ოცნება შოთა ხაბარელი უერთდება სპორტის დამსახურებული ოსტატი დღეს ვაჟიშვილთან ერთად ბიძინა ივანიშვილს ესტუმრა და მხარდაჭერა გამოუცხადა. ხაბარელის განცხადებით დღეიდან იგი აქტიურად ერთვება პოლიტიკურ ბრძოლაში. შოთა ხაბარელი არის ევროპის და ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონატების ვერცხლისა და ბრინჯაოს, ასევე მსოფლიოს ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორი. იგი 2006 წელს ევროპის საუკეთესო მწვრთნელად დასახელდა, დაჯილდოებულია საპატიო ნიშნის ორდენით. აბსოლუტურად ერთნაირი ხედვები გვაქვს და ერთნაირად ვიყურებთ დღევანდელ სიტუაციას. და ერთნაირად ვაცნობიერებთ ესევია შოთას, რომ ერთადერთი სწორი გზა და სწორი ადგილი არის დღეს ჩვენი პოზიცია და ჩვენ ერთად უნდა მოვახერხოთ და დაიბრუნოთ ჩვენი ქვეყანა და კაცმა, რომელმაც ამდენი საქმე გააკეთა და ამხელა ღირსება მისცა ჩვენს ქვეყანას, ჩვენ მას შესატყვისად უნდა მოექცეთ. მე მინდა გულწრფელი ვიყვე ჩემი და გულშემატკივრის წინაშე და მათ უთხრა, რომ მე მიყვარს ჩემი ქვეყანა, მე მიყვარს ჩემი ხალხი და ეს არაერთხელ დამიმტკიცებია და ზუსტად აი ამ სიყვარულმა გადაამაწყვეტინა, რომ დამდარიყავი ბატონო ბიძინას გვერდში და ეს ნიშნავს, რომ მე მდგევარ ხალხის გვერდში. კოალიცია ქართული ოცნების მიერ 27 მაისს თბილისში გამართულ აქციას საბერძნეთში მცხოვრები ქართველებიც გამოეხმაურნენ და ათენის ქუჩებში ფეხით მსვლელობა მოაწყვეს. საბერძნეთში მცხოვრები მხარდამჭერები თბილისში მიმდინარე აქციას კინოთეატრის დიდ ეკრანზე მეცხრე არხის პირდაპირ ეთერის მეშვეობით ადევნებდნენ თვალს. შეხვედრას ანსამბლი ქართული ხმებიც ესწრებოდა. რომელიც უგუნური გადაწყვეტილება საბოლოოდ არ იქნებოდა მიღებული. მას ყარო მოვა და ყველაფერი გადაწყვეტილა. ახალგორის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის დირექტორმა თამარ მეარყეშულმა სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადება დაწერა. ამის მიზეზად იგი ახალ დეპარტო გამგებელთან ჯემალ ჯიტაევთან შეუთანხმებლობას ასახელებს. ამავე მიზეზით სამსახურს ტოვებენ რაიონის დეპარტო გამგებლის მოადრილე სერგეი სანაკოევი და საყოფაცხოვრებო კომუნალური მეურნეობის უფროსი ალან ალბოროვი.
ჩემთან სასახლეში. შემოვიდა მილიცია, შეეცადნენ ჩემს დაკავებას და ბოლოს მადლობა მოგთხოვეს, რომ კიბეებზე ხელბურკილებით არ ჩამათრიეთ. დღეს ხათაშორის მარტო მე არ გამოვდგი სამსახურიდან წასვლაზე სურვილი, ჩემთან ერთად სხვა ხელმძღვანელმაც გამოთქვა და ასევე მისმა მოადგილემ, იმიტომ რომ სავარაუდოდ ისინი ჩემთავით ფიქრობენ ჩვენაძლებს სიგნას ხელისუფლებას, რომ არ შეგვიძლია ამ ადამიანთან მუშაობა. ბორჯომში რეგიონული ოფისისთვის ნათირავები ფართის მეპატრონეს ტელეკომპანია მეცხრე არხთან კონტრაქტის დაუქმება აიძულეს. თეთინო ჯელაშვილს ტელეფონზე უცნობმა დაურატა და დაემუქრა, რომ მეცხრე არხისთვის ფართის მითირავების შემთხვევაში მას პრობლემებს შეუქმნიდნენ. კონტრაქტის შეწყვეტა ჯელაშვილმა ხელშეკრულების რეფორმებიდან მესამე დღეს მოითხოვა. ეს ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის ფართის მითირავებაზე უარის თქმის პირველი შემთხვევა არ არის. კონტრაქტი ტელევიზია საჩხერეში შეუწყვეტეს სიგნალში კი ფართის ამერიკელ მეპატრონეს ტელეფონით დაუკავშირდნენ და მეცხრე არხთან თანამშრომლობა ზე უარი ათქმევდნენ. დაფარული ნომერი იყო და მითხრეს, რომ არ გირჩევთ მაგათთან ხელშეკრულების გაფორმებას და მიქირავებას. ეს იყო ისეთი ოფიციალური ხმის ტონი და ორეკე თქვენს იურისტ და უთხარი, რომ ეს პრობლემა მქონდა და ხელშეკრულება უნდა გამეუქმებინა. ქავატონმა ქეთინო მოგუმართავთ თხოვნით, შეგვეწყვიტა ხელშეკრულება, რაზეც მეცხრე არხი დათანხმდა. აღნიშნული საფუძველი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იყო დაშინება, რომელიც დაშინებას თვითონ ხელწერილიც დაწერა ქავატონმა ქეთინომ. ხელშეკრულება ძალას შედიოდა ხვალ 2018 წლის 1 ივნისს, მაგრამ დღეს უკვე 2018 წლის 31 მაისს შეწყდა. კუშინ რეალღამი თელავის რაიონის სოფელ ვანთაში ქართული ოცნების წევრს ორი უცნობი პირი თავს დაესხა, როგორც დაზარალებული დივი ოთარაშვილი აცხადებს ის სოფელ ვანთაში სიდედრის სახლში მყოფებოდა, როდესაც უცნობმა პირებმა მოტყუებით სახლიდან გამოიყვანეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. თავდამსხმელებმა მას თავის არეში ბლაგვის სარდალი ჩაარტყეს, რის შემდეგაც BMW-ს მარკის ავტომობილის ტერიტორია დატოვეს. დივი ოთარაშვილი მომხდარს პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს, აღსრულია სისხლის სამართლის საქმე. კედელთან იყო დამავლული სხვა სიბნელეა იქა და უთხრა, ეს არისო იმისკენ რო შევტირე, რაღაცა ჩამარტყა, არ ვიცი რა ჩამარტყა და დევიცი დაბლა და მიშველეთ მეთქი ამ მომასობაში მეუღლე იყო ეზოში, ხმა გაიგო, ყვირილი ატეხა და გაიქცნა. ეს რაც არა შევედი ივანიშვილის პარტიაში მოხდა, ჯერ დარეკვები მოხდა, მერე კიდეს მოხდა. ჩვენ ვცდილობთ ყველა სამართლებრივი პროცედურა დავიცვათ, დაურეგეთ პოლიციას, ჩამოვედით თელავში, დაზარალებული მისცემს ჩვენებას და ყველანაირად ვეცდებით, რომ გამოვარკვიოთ ვისი დავალებით, ვინ განახორციელა ეს დანაშაულებრივი აქტი. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადრილე ეკატერინე ზღულაძე განათლების ეროვნული ცენტრის დირექტორის თანამდებობიდან მაია მიმინოშვილის დათავისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დათხოვნის კატეგორიად არ განიხილავს. დღეს მან ადმინისტრაციულ სტრუქტურებს და საჯარო სკოლებს მოუწოდა არჩევნების დასრულებამდე თავი შეიტანონ შემცირების პროცესისგან. ზღულაძის თქმით, სამოქალაქო სექტორის რამდენიმე ორგანიზაციას აქვს მოსაზრება, რომ სამსახურიდან დათხოვნის რიგი შემთხვევები შესაძლოა პოლიტიკურად იყოს მოტივირებული. დაუშვებელი და განუსაწინააღმდეგოა საჯარო მოხელეების სამსახურიდან გათავისუფლება მათი ან მათი ოჯახის წევრების პოლიტიკური შეხედულების გამო, ეს არის სასახა და შემთხვევები, სადაც ესეთი ნიშნები შეიძლება იკვეთებოდეს, უნდა გახდეს შესწავლის საგანი. მე არ მინდა ამ კონკრეტულად ამ საქმეში ჩარევა, იმიტომ რომ მე არ ვარ განათლების სამინისტროს თანამშრომელი და ესე დეტალურად არ ვარ შეხედული, თუმცა რამდენადაც მე ვიცი, არც ერთი მხარე იმას არ უარყოფს, რომ აზრთა სხვადასხვაობა ძალიან მკაფიო მათ შორის იყო და ეს ძალიან დიდი ხანი გრძელდებოდა. თუმცა ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რომ დღეს საქართველოში რამოდენიმე სექტორში მიმდინარეობს ლეგიტიმური ოპტიმიზაციის და შემცირებების პროცესი, ასე რომ შეიძლება გაგვიჭირდეს ყოველთვის იმისი ზუსტად იდენტიფიცირება, რა ნიშნით მოხდა კონკრეტული ადამიანების შემცირება. მიმინაშვილის რათავისუფლებასთან დაკავშირებით გავრცელდა ვერსია, რომ ის თანამდებობიდან პოლიტიკური ნიშნით დაითხოვეს. მიმინაშვილის ვაჟი 27 მაისს გამართულ მანიფესტაციაზე იყო მისი ძმა ქართული ოცნების პრესპიკერ მაია მიმინაშვილთან მეგობრობს. ორი დღის წინ უმრავლესობის წევრმა დიდი წერეთელმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ გამორიცხულია საჯარო მოხელის დასწრება ოპოზიციის მიტინგებზე. როგორც წესი, საჯარო მოხელეები ხო ოპოზიციურ მიტინგებზე არ დადიან ხოლმე. არის გარკვეული კონფრონტაცია და ალბათ ინტერესთა შეუთავსებლობა, როცა მაღალი დონის საჯარო მოსამსახურე მიდის, თქვათ, ანტისახელისუფლებო მიტინგებზე. მე ვერავის ვერ მოუწოდებ იარონ ოპოზიციის მიტინგებზე. კანონით
კონსტიტუციით ადამიანებს საქართველოში გარანტირებული აქვთ შეკრების თავისუფლება. აი ამ მიმინოშული ყალბატესტატებთან დაკავშირებით რან მარტებებს Facebook-ის საკუთარ გვერდზე აკეთებს მაშინ როდესაც აღმოვაჩინეთ რამდენი ატესტატი დაიცა უკანონოდ პირველად რასაც აუცილებლად უნდა გვეზრუნა იყო კანონით რათვალისწინებული ყველა პროცედურის დაცვით შესაბამისი უწყობებისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია ამ ფაქტის შესახებ და ეს დაუყოვნებლივ გავაკეთეთ მეორე გვქონდა გარანტია და ბერკეტი რომ რეალურად ატესტატის არ მქონე მოსწავლეები მომდევნო წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებზე სხვა აბიტურიენტების კონკურენტები არ გახდებოდნენ და მესამე რატომ არ გახდეთ საჯარო გავხადეთ საჯარო ეს ყოველივე როდესაც შესაბამისი რეაგირების ნაცვლად რბილად რომ თქვათ უცნაური პასუხი მოვისმინეთ მერწმუნეთ რადიკალური ქმედებებისგან თავი ისევ საქმის ინტერესებიდან გამომდინარე შევიკავეთ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ კოკა საფერთელაძემ ჟურნალისტ დავით პაიჭაძესთან ინტერვიუ შეწყვეტის გამო ბოდიში მოიხადა როგორც საფერთელაძემ Facebook-ში საკუთარ გვერდზე განმარტა 48 საათიანმა უძილობამ და დაძაბულმა რეჟიმმა გადაღალა და საუბრის დროს ემოციების მართვა გაუჭირდა დავით პაიჭაძის გადაცემა დიალოგში საუბრისას დიმიტრი შაშტინის მოადგილემ ჟურნალისტის სხვადასხვა შეკითხვას ერთი და იგივე პასუხი გასცა რამდენჯერმე ბოლოსში დემონსტრაციულად მოიხსნა მიკროფონი და ინტერვიუზე უარი თქვა საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაცემაში გასული ეს ნაკვეთის სოციალური ქსელის ჰიტი გახდა. უწყებას. მეგობრებო, რამდენიმე დღის წინ პირველი არხის ეთერში გავიდა ჩემი ინტერვიუ, რომელმაც გამოიწვია არაერთგვაროვანი რეაქცია. 48 საათიანმა უძილო და რთულმა პერიოდმა მოახდინა გარკვეული ზემოქმედება ჩემზე და გამოიწვია ჩემი ანერვიულობა. მე მინდა ბოდიში მოგიხადოთ ჩემი ზედმეტი ემოციურობის გამო. ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემა შესაძლოა შეიცვალოს განათლების სამინისტროში უკვე დაიწყეს 5 წლიან სამოქმედო გეგმაზე მუშაობა, რომლის მიხედვით 8 საათესტატო გამოცდასთან ერთად აბიტურიენტები ერთან ორ ეროვნულ გამოცდას ჩააბარებენ. გამოცდების ეროვნული ცენტრი ერთიანი ეროვნული გამოცდების გაუქმებას მხარს არ უჭერდა, თუმცა გამოცდების ახალ მოდელს ემხრობიან თავისუფალი უნივერსიტეტის რექტორი კახა ბენდუკიძე და 24 საჯარო სკოლის დირექტორი დია მურღულია. განათლების ექსპერტი ნინო გორგუაძე კი მიიჩნევს, რომ პირველ რიგში საათესტატო გამოცდა ის სისტემაა შესაძლებელი. სტრატეგიული თვალსაზრისით მე ამას ხარს უჭერ, იმიტომ რომ ბევრი პლუსი აქვს. როდესაც ასეთი ნაბიჯი გადაიდგმება, უნებრივია რომ კარგად უნდა დაიცონოს ყველაფერი. აი ეს პროცესი მიმდინარეობს ახლა. კონკურენტული გამოცდები, გამჭვირვალე გამოცდები ტარდება მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში. ყველა ამერიკულ უნივერსიტეტში მიღება ხდება ძალიან გასაგები კრიტერიუმებით, ხო? მეცაზგებს ჩემს ჩვენ აუცილებლად ვაღიაროთ პარალელურად ჩვენი გამოცდების ცენტრში და ის ის მოდელების საგამოცდო რომელიც არსებობს სოფლიოში იმ სისტემით რომელიც ახლა არის დაგეგმილი საგამოცდო ატესტატის მისაღები ეგრეთ წოდებული ქეთის სისტემით შეუძლებელი ასეთი გამოცდის ჩაბარება იმიტომ რომ ქეთის სისტემა არ ამოწმებს არც ცოდნას და არც უნარებს. იგი არის მოსწავლის შესაძლებლობაზე მორგებული. იგი არის ეგრეთ წოდებული multiple choice, ანუ ეს რას ნიშნავს? დახურული ტესტი. ქართული ოცნების ხობის რაიონული შტაბის ხელმძღვანელის მამუკა ქარდავაზე თავდასხმის ფარჩინა და საქმეთა მინისტრის მოადრილე დღეს გამოეხმაურა. ხობის შემთხვევაში გამოძებამ შედეგი სწრაფად ვერ დადო, თუმცა განცხადება, რომელიც სამინისტრომ გააკეთა და ის ჯილდო, რომელიც გამოაცხადა წახალისების მიზნით, ხატყობს, რომ ჩვენ ძალიან მოტივირებული ვართ საქმე გამოუძიებელი არ დარჩეს, განაცხადა ეკატერინა სულაძე. ორი შემთხვევა ქონდა. დაახლოებით დაგვარი, სადაც არის ბრალდება, რომ პოლიტიკურად აქტიურ ადამიანებს ან პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს თავს დაესხნენ. ერთი იყო ასპინძის შემთხვევა და მეორე ხობის ბატონი ქარდავას შემთხვევა. ასპინძის შემთხვევაში საბედნიეროდ შევძელით ძალიან მალე გამოძიების დასრულება და ჭმიტანილები იდენტიფიცირებულები არიან და შესაბამისი სამართლებრივი პროცესი უკვე ჩაშვებულია. ხობის შემთხვევაში გამოძიებამ ესე სწრაფად რამდენიმე დღეს შედეგი ვერ დადო, თუმცა აი ეს განცხადება, რომელიც სამინისტრომ გააკეთა და ის ჯილდო, რომელიც გამოაცხადა თანამშრომლობის წახალისების მიზნით, ხატყობს, რომ ჩვენ ძალიან მოტივირებული ვართ, რომ ეს საქმე გაუხსნელი არ დარჩეს. ქართული ოცნების ხობის რაიონული შტაბის ხელმძღვანელი მამუკა ქარდავაში და საქმეთა სამინისტროს განცხადებას ეხმაურება ქარდავას ცემაში ეჭვმიტანილი პირების შესახებ ინფორმაციის მიწოდებისთვის სამინისტრომ 10000 ლარის ოდენობის ჯარიმა დააწესა.
Кардава იმედოვნებს, რომ ძალოვანი უწყება დამნაშავე პირებს უახლოეს დროში დაარტყოებს ქართული ოცნების ხობის რაიონული შტაბის ხელმძღვანელს მამუკა კარდავა სოფელ ნოჯიხევის სარკინიგზო გადასასვლელთან 20 მაისს 4 დაუდრენელი პირი დაესხა თავს და ხელკეტებით სასტიკად ცემა. Сущнеган сакнда самистус неба იქნება იმ პირების იმ პიროვნებების დადგინა რომელიც როგორც დამკვეთები ისე უშუალო შემსრულები შეგან საკუთარ სამინისტროს ეს არ უნდა გაუჭirdეს და მე როგორც არაერთხელ განვაცხადე ეს ყველაფერი დაკავშირებულია ჩემ პოლიტიკურ მოღვაწეობასთან და ქართულ ოცნებასთან აჭარის საპატრულო პოლიციის ყოფილი უფროსი ჯონი ბარკურაძე, რომელიც სამსახურიდან ჟურნალისტ თეონა თურმანიძის შეურაცხყოფის გამო გაათავისუფლეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის მრჩეულად დაინიშნა. ბარკურაძე აბაშიძის პირადი დაცვის სამსახურში მუშაობდა რევოლუციის შემდეგი წლების განმავლობაში აჭარის საპატრულო პოლიციის უფროსი იყო. 11 თებერვალს ის თანამდებობიდან გაათავისუფლეს, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ოფიციალურ განცხადებაში წერია, რომ ჯონი ბარკურაძემ ჩაიდინა პოლიციელისთვის შეუფერებელი ქმედება. სამინისტრო ბოდირს უხდი და TV25 ჟურნალისტებს მომხდარი ფარტის რამო და კიდევ ერთხელ ადასტურებდა თავის პატივისცემას მათი საქმიანობის მიმართ. 4 თვის შემდეგ კი ბარკურაძე ვარშალომიძის მრჩევლად დაინიშნა. საპროტესტო მსვლელობა ზურდიდიდან თბილისამდე ბადრი ტაბიძისა და რევაზ არღულიანის მშობლებმა ქუთაისიც დაიარეს. ზურდიდის პოლიციიდან თბილისში პრეზიდენტის რეზიდენციამდე ფეხით მსვლელობა მათ ორ შაბათს დაიწყეს. ორივე ახალგაზრდის გარდაცვალებაში მშობლები და ახლობლები პოლიციას ადანაშაულებენ. კეთევან რადელია და დელა არღულიანი პრეზიდენტისგან რეაგირებას და მათი შვილების საქმეების სამართლიან გამოძიებას ითხოვენ. ამ მოთხოვნით ისინი თბილისში ჩასვლის შემდეგ შიმშილობას პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან გამოაცხადებენ. ტაბიძის და არღულიანის მშობლებს თბილისში ჩასასვლელად დაახლოებით კიდევ 9 დღე დასჭირდებათ. ჩვენ ვაპირებთ პრეზიდენტთან ფეხით ჩასვლას, რომ გავიგოთ სიმართლე. მეოთხე თვეა უკვე ხელზე ამომივიდა და ხელს ვადებ პოლიციელ ანზორ როგავას. ეს არის ბადრი ტაბიძეს გამომძიებელი. გვაწყობია მეზობელმა, რომ პითონზა თავი ჩამოიხვთო. ზევიზა ჩემი შვილი ნახეს ხო გადაუღეს სურათები. იყო გადაცემა პატრულზე იმას, მაგრამ თავი არ აქვს ჩემ შვილს ჩამოხშობის. ჩვენ საქართველოს შვილები ვართ ამ სლოგანით დღეს სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლებმა და დევნილმა ახალგაზრდებმა ლტოლვითა და განსახლების სამინისტროსთან საპროტესტო აქცია გამართეს. აქციის მონაწილეები მინისტრ ყობა სუბელიანთან შეხვედრას და საყოფაცხოვრებო და მატერიალური პრობლემების მოგვარებას ითხოვდნენ. თუმცა თავდაპირველად აფხაზეთიდან დევნილ სტუდენტებს შენობაში შესვლის პრობლემა შეერქნათ. მოგვიანებით კი სუბელიანის ნაცვლად იქ შეტრებილ ახალგაზრდებს შეხვედრაზე უწყების საზოგადოებასთან სამსახურის წარმომადგენელი დათანხმდა. დევნილ ახალგაზრდებს არ ეძლევათ განათლების მიღების საშუალება, რა განათლების მიღებაზეა საუბარი, როცა ელემენტარული საყოფაცხოვრებო პირობები არ აქვს და ქუჩაში გარეთ ცხოვრობენ. ასე რომ ჩვენ ეს აღშფოთებას ვიწვევთ ჩვენს ახალგაზრდებში და არ შევეგუებით იმას, რომ ეს დევნილი ახალგაზრდები ესე მდგომარეობაში უწევდეთ ცხოვრება. ჩვენი აქმოსთვის მიზეზი ის არის, რომ დევნილ ხალხი ვარ ძალიან ცუდ პირობებში ვიწევ ცხოვრება და მაგიტომ მოვედი ჩვენი სახელმწიფო კიდე ჩვენი არანაირ ყურადღებას არ გვაქცევს. ბინათმშენებლობები დაზარალებულებმა დღეს იუსტიციის სამინისტროს წინ საპროტესტო აქცია გამართეს. სამინისტროს წინ ტრანსპარენტებით 100-მდე ადამიანის საკუთარი უფლებების დაცვის და გამოძიების დაწყების მოთხოვნით შეიძლება. შემდეგ მათ Real TV-სთან გადაინაცვლეს და პროტესტი გამოხატეს ტელეკომპანიის ეთერში გასული ინფორმაციის შესახებ, რომლის მიხედვით მესაკუთრეების პრობლემა უკვე მოგვარებულია. აქციის მონაწილეები საკუთარ პრობლემებზე სასაუბროდ პირდაპირ ეთერს ითხოვენ. ადგილი აქვს თაღლითური პირამიდის ორგანიზებას და ამ ხალხმა ასეულობით მილიონი დოლარი სიმწირთ ნაშოვნი ფული ჩაიდო ჯიბეში. 300 დაზარალებულია მარტო იმ ობიექტზე. ნუ აქ კომერციული ფარტი შედის და საცხოვრებელი ბინებიც. თვითონ ჩვენ რომ მოგცენ ეს ბინა ახლა როგორც არის იმ მდგომარეობაში, მე შემიძლია თქვა ის ხალხი შევკრიბო ის 300 კაც და სახურავში მაინც მოვიყვანო, რომ არ დაინგრე შენობა. ეს არის უპირველეს ყოვლისა საზოგადოების გამოფიზლება და მათი შვენება იმ დადაშავლებების, რომელსაც ჩადის მიხელ სააკაშვილი და მისი ფარულობის ქვეშ მოქმედი ეს აფერული პირამიდა, ფინანსური პირამიდა, რომლის სათავეში მეორე რანგის დამნაშავეთ იდგა კერვალიშვილისა და ჩეულიშვილის ოჯახი, რომლებმაც მოახერხეს 6200 ადამიანის უსახელო დატოვება. რატო დარწმუნებული, რა თქმა უნდა, ამ ხელისუფლების პირობებში ეს საკითხი არ გადაწყდება, მაგრამ იმისათვის, რომ საზოგადოებამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო შემდგომაზე, მსგავსი თემატური აქციები მნიშვნელოვანია.
საქართველოს პედაგოგთა და მშობელთა კავშირმა კონტროლის პალატასთან საქველმოქმედო ფონდკომარტის მხარდამჭერი არცია გამართა. არციაზე სამსახურიდან 20-მდე დათხოვნილი პედაგოგი შეიძლება. მათ კონტროლის პალატის გადაწყვეტილება გააპროტესტეს, რომლის მიხედვით კომარტის საბანკო ანგარიშებს ყადაღა დაედო. სამსახურიდან დათხოვნილი პედაგოგები საქველმოქმედო ფონდიდან ფულად დახმარებას ელოდნენ კონტროლის პალატამ. კომარტის ანგარიშს ყადაღა რამდენიმე დღის წინ დაადო. ჩვენი მოთხოვნაა კონტროლის პალატამ, რაც არ უნდა დააყადაღოს ფონდი კომაგი, ტყუილად გამოვა ეს ყველაფერი. უბრალოდ გაითვალისწინოს, რომ ჩვენ ძალიან დიდი ძალა ვართ პედაგოგები და ძალიან დიდი ძალაა ეს ქართველი ხალხი. პარტია თავისუფალი საქართველოს ახალი ოფისის ზესტაფონში კახაკუკავას განცხადებით, თავისუფალი საქართველო არის პარტია, რომელიც აუცილებლად იმსახურებს პარლამენტში მოხვედრას და ამ მიზნის მიღწევაში მას საზოგადოების მხარდაჭერის იმედი აქვს. ზესტაფონში გახსნილი ოფისი რიგით მეოცია თავისუფალ საქართველოს წევრების თქმით, მსგავსი აქტივობები მთელი ქვეყნის მასშტაბით არის დაგეგმილი. ყველა კარგად ხდება, რომ ჩვენ ახლა ამერიკის საელჩო და საზღვარგარეთული გრანტებით არ გვაფინანსებენ. ამიტომ აუცილებელი არის თვითონ ქართველმა ერმა, საქართველოს მოქალაქეებმა შეუძლოთ აი ამ საარჩევნო კამპანიის დაფინანსება, რომ ერთადერთი ეროვნული ფრაქცია მაინც წარმოდგენილი იყოს ამ პარლამენტში. საქართველოში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება გერმანიის ეკონომიკური განვითარების მინისტრი დიტნიბერი. ქვეყანაში პრემიერ-მინისტრის სპეციალური მოწვევით ჩამოვიდა. საქართველოსა და გერმანიის სახელმწიფო მოხელეების შეხვედრა დახურულ კარს მიღმა დაიმართა დღესვე ფინანსთა სამინისტროში. ხელი მოეწერა დოკუმენტს, რომლის საფუძველზეც საქართველო გერმანიისგან დაბოლპროცენტიანი სესხის სახით 57 მილიონ ევროს მიიღებს. დიტნიბერი ხვალ ბათუმში გაემგზავრება და გერმანიის დაფინანსებით ჩატარებულ სამუშაოებს შეაფასებს. ამ სამინისტროს საქართველოსთვის გამოყოფილი აქვს დაახლოებით 400 მილიონი ევრო და ამ პროექტების განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები აქვს განხორციელებული. ეს 47 მილიონი ევრო მოხმარდება დაცულ ტერიტორიებს 5 მილიონი ევრო, ბათუმის სანიაგრო სისტემის დასრულება 7 მილიონი ევრო, 25 მილიონი ევრო იქნება გამოყოფილი სპეციალური თანხები განახლებადი ენერგიისთვის და ეს თანხა იქნება კომერციული ბანკების მეშვეობით დახარჯული საქართველოსში, იმისათვის რომ ჰესების მშენებლობას შეეწყოს ხელი და სხვა განახლებადი ენერგიის პროგრამებს შეეწყოს ხელი და ბოლოს 20 მილიონი ევრო მყარი ნარჩენების მართვის პროექტებზე იქნება გამოყოფილი. საქართველოში პირველად ვიმყოფები. ჩვენ წელს დიპლომატიური ურთიერთობების 20 წელი ვიზე იმეთ. ამ ხნის განმავლობაში მრავალი პროექტი განვახორციელეთ. ჩვენი მიზანია ხელი შეუწყოთ საქართველოს ეკონომიკისა და ენერგეტიკის განვითარებას, რათა საქართველომ დააკმაყოფილოს ევროკავშირის სტანდარტები. ჩვენ ხვალ ბათუმში გავემგზავრებით, რომ მოვინახულოთ, როგორ მიმდინარეობს სამუშაო პროცესი იმ პროექტებისა, რომლებიც გერმანიამ დააფინანსა. იმედი მაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა მომავალში წარმატებით გაგრძელდება. ეთერში ახალი 24-ში მიმდინარე მოვლენები სომხეთში მთავრობა გადადრა. ახალი პარლამენტის პირველი სხდომის შემდეგ პრემიერ-მინისტრმა პრეზიდენტს მინისტრთა კაბინეტის გადადგომის შესახებ ამცნო, თუმცა ახალი მთავრობის ჩამოყალიბებამდე მინისტრები მოვალეობის შესრულებას განაგრძობენ. კონსტიტუციის თანახმად ახალი კაბინეტის ფორმირება 20 დღეში უნდა დასრულდეს. სირიის ოპოზიცია მთავრობას ულტიმატუმი წაუყენა და ცეცხლის შესაწყვეტად ბაშარ ასადს 48 საათი ისწა. მიამბოხეები დასახლებული პუნქტებიდან მძიმე ტექნიკის და ჯარის დაყვანას ითხოვენ, წინააღმდეგ შემთხვევაში კი იერიშით იმუქრებიან. ულტიმატუმის შემდეგ სირიის მთავრობამ ციხიდან 500 პატიმარი გაათავისუფლა, რომლებიც ოპოზიციის აქციებში მონაწილეობდნენ. რუსეთმა და ჩინეთმა სირიის შესახებ სამარცხვინო გადაწყვეტილება მიიღეს. ამ განცხადებას ამერიკელი სენატორები ჯონ მარკენი და ჯოზეფ ლიბერმანი აკეთებენ. მალაიზიაში ვიზიტით მყოფი სენატორები სირიის წინააღმდეგ გაეროს რეზოლუციის დაბლოკვას აპროტესტებენ. უშიშროების საბჭოს სხდომაზე მოსკოვმა და პეკინმა ვეტოს უფლება გამოიყენა. სენატორები სირიაში მოამბოხების იარაღით მომარაგებას მოითხოვენ. რუსეთი სირიის ხელისუფლების იარაღით მომარაგებას აგრძელებს. აშკარაა, რომ ბაშარ ასადის დასამარცხებლად ოპოზიცია მზად არ არის. ძალაუფლების შესანარჩუნებლად რეჟიმი ადამიანების დახოცვას, გაუპატიურებას და წამებას განაგრძობს. სამარცხვინოა, როდესაც გაეროს უშიშროების საბჭო სირიის წინააღმდეგ კონკრეტულ ნაბიჯებს რუსეთისა და ჩინეთის ვეტოს გამოვერდგამს. დიპლომატიური სკანდალი შეერთებულ შტატებსა და პოლონეთს შორის ბარაკ ობამას განცხადების გამო პოლონეთი თეთრი სახლისგან ბოდიშს ითხოვს. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ნაცისტური ოკუპაციის დროს პოლონეთის ტერიტორიაზე არსებულ სიკვდილის ბანაკებს პოლონური ბანაკები უწოდა.
and a Polish death camp to see for himself. President Obama's სიტყვები ვარშავასა და ვაშინგტონ შორის დიპლომატიური სკანდალის მიზეზი გახდა. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა რამდენიმე დღის წინ პოლონეთის წინააღმდეგობრივი მოძრაობის მებრძოლის დაჯილდოების ცერემონიაზე ფაშისტური სიკვდილის ბანაკის ნაცვლად პოლონური სიკვდილის ბანაკი ახსენა. ამის გამო პოლონეთმა თეთრ სახლს ბოდიშის მოხდა მოსთხოვა. იმავე საღამოს პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რადოსლავ სიკორსკიმ ტვიტერის საკუთარ გვერდზე განცხადება გაავრცელა. Tetris ახლი ამ შეურაც ყოფილი შეცდომის გამო ბოდიშს მოიხდის. ძალიან სამწუხაროა, რომ არაკომპეტენტურობამ ეს მნიშვნელოვანი ცერემონია გადაფარა. ობამას გამონათქვამზე კომენტარი პოლონეთის მთავრობის მეთაურმაც გააკეთა. Შეერთებული შტატების პრეზიდენტის სიტყვები პოლონური სიკვდილის ბანაკის შესახებ ყველა პოლონელს ეხება. ჩვენ ყოველთვის იგივე რეაქცია გვაქვს, როდესაც უცოდინობის გამო ისტორიის არასწორად ინტერპრეტირება ხდება. ეს შემთხვევა კი განსაკუთრებით მტკინეულია ჩვენთვის პოლონეთში, ქვეყანაში, რომელმაც მეორე მსოფლიო ომის დროს ევროპაში ყველაზე დიდი განსაცდელი გადაიტანა. შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციამ სკანდალის განეიტრალება სპეციალური ახსნა განმარტებით სცადა. He was referring to Nazi. President Mašetomit წარმოთქვა, იგი ნაცისტურ სიკვდილის ბანაკს გულისხმობდა გერმანიის მიერ ოკუპირებულ პოლონეთის ტერიტორიაზე. ძალიან წუხვართ ამ არაკორექტული განცხადების გამო და ამან არ უნდა დაჭდილოს ჩვენი გულწრფელი სურვილი პატივი მივაგოთ ყველა იმ პოლონელს, ვინც ტირანიის წინააღმდეგ ადამიანური ღირსების მხარეს იდგა. მეორე მსოფლიო ომის პერიოდში პოლონეთი ნაცისტებს ჰქონდათ ოკუპირებული, რის გამოც ქვეყნის ისტორიის ეს პერიოდი პოლონელებისთვის სენსიტიური საკითხია. 1939 წლამდე პოლონეთში 3.300.000 ებრაელი ცხოვრობდა. მათი უმრავლესობა მსოფლიო ომს შეეწირა. Sazareli shemtkhova Kanadashi konservativuli partiis shtabshi saposto amanati miigas, romelshits adamianis mojrili pekhi aghmochnda. Otavas politsia maniars ezebs adamianis mklolobasa da sxeulis danatsarobashi 29 tsqlis luka magnotia ejmidaniki. მეტრომის მობილური საარჩევნო კამპანია ორთოგრაფიული შეცდომით დაიწყო. რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატის შტაბმა iPhone-ისთვის სააგიტაციო პროგრამა შექმნა, რომლის საწყის გვერდზე ლოზუნგში უკეთესი ამერიკის ნაცვლად უკეთესი ამერიკა წერია. ქვეყნის სახელწოდებაში შეცდომა მეტრომის მხარდამჭერების აღშფოთება გამოიწვია და სოციალურ ქსელებში განხილვის ყველაზე პოპულარული თემა გახდა. მეტრომის შტაბმა უხერხული ფარტის გამო ბოდიში მოიხადა და შეცდომაც მალევე შეასწორა. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები თეთრში 6 საათზე დავრუნდა ვიდეო.